საკუთარი არჩევანი გააკეთა პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა. პრეზიდენტმა საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურში ხმა საცურველ კანდიდატს ჩიტაძის ქუჩაზე მდებარე მთაწმინდის მეექვსე უბანზე მისცა. მარგველაშვილმა მოსახლეობას აქტიურობისა და საკუთარი არჩევანის დაფიქსირებისკენ მოუწოდა. მთაწმინდის ნომერ პირველ საარჩევნო ოლქში კენჭსიყრიან მეორე ტურში გასული კანდიდატები, დამოუკიდებელი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი და ნაციონალური მოძრაობიდან ნიკა რურუა. მე ცოტა დაწიეს მიკროფონები. ჩემი მოკალაქეობრივი მოვალეობა, მოვედი და გამომიწერე ჩემი ხმისი. შედი ჩემი. კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებ.